მოგესალმებით მეგობრებო, ყველას მე ვარ მისი ტატე და დღეს ჩვენ ვიღებთ ვიდეოს Borderlands SMP-ზე. მოკლედ დღეს ჩვენ უნდა მოვიხოდოთ და დავიდეთ ბალ ტოპში პირველ ადგილას, ანუ ტოპ პირველი მოვიყვეთ ბალანსით. და იმედია ამას შევძლებ. როგორც ხედავთ, გვაქვს საკაიფო და კარგი ბაზა, ძველი ბაზა დაგვირეიდეს. It's real ლეგია აწერია. ჩვენი თიმერი იყო და გვიღალატა, ორივე მოგვკლა, ბაზა დაგვირეიდა და წავიდა. როგორც ხედავთ, ბალტოპში ვართ მეორე ადგილას და გვაკლია სულ რაღაც 35,000 რომ ავიდეთ პირველ ადგილას. დღეს რამდენიმე კარგ გზას გასწავლით ფულის საშოვნელად. და ახლა თან განახებთ ბაზას. ეს არის ჩვენი ფიქლ ფარმი, ეს ჩაიტვირთოს. და ერთი საუკეთესო გზა არის, როდესაც მისტერ ლუქს უნდა AFK დადგება, უნდა გავფარმოთ მაგის სპაუნერები. და ავიღებთ ფულს, პლუს 2500 დოლარი. ეს არის საუკეთესო გზა. შემდეგ ეს როდესაც დადგება ლუკამ AFK სკელეტონის სპაუნერებთან ამოვაცლით ბოუნებს, ისრებს გავყიდით, ამ ბოუნებს გადავაქცევთ და ფიქლებს გავფარმავთ. და ესეც კარგი გზა ფულის შოვნისთვის. პლუს 3360 დოლარი. ახლა ჩვენ წავიდეთ Warp Crate-ზე და ვაპირებ ფული ვიშოვო კრეითებით. როგორც ხედავთ, რიარ ქეი ღირს 250 დოლარი, რაც უნდა ვიყიდოთ ძალიან ბევრი. ვიყიდოთ, ავაჩქარებ უცებ. ოკეი, 101 კრეითი გვაქვს. და უნდა დავიწყოთ ახლა ამების გახსნა. ასე ჩქარა გავხსნათ, რომ არ დავიტანჯოთ მერე. ამებს რასაც დავაგდებ, ყველაფერს გავყიდი საერთოდ. ეს აჩქარებული არ არის, ესე უბრალოდ ჩქარა იფარმება. ასევე IP იქნება აღწერაში და დაალაიქეთ ეს ვიდეო და აუცილებლად გამოიწერეთ ჩემი არხი. ავიდეთ 50 გამომწერზე, რომ დაიწყოს სტრიმები. ამასობაში ქეიებიც იყრება. დავწევთ sell, რომ გავყიდოთ ესენი. და მოდი საერთოდ ხეებს არ ჩავაბარებ და მერე გადავაქცევ. და გავყიდი. უფრო ორ მაგათ და სამ მაგათ ძვირს ავიღებ, ძვირ ფასს ავიღებთ. აქეთ ეს ვინ არის საერთოდ? ერთი ულტრა, ეს მეორე ულტრაც დავაგდეთ. ესეც ჩვენი PvP ქეი. და იმედია მალე გაიფარმება. ოკეი, ჩავყაროთ ისევ ლუთი. და ხეებიც ბლომად გროვდება. ოკეი, გავაგრძელოთ ისევ. უი, ამ ვიდეოს ლაიქის მიზანი არ მithქვავს. ეს ვიდეო ავიყვანოთ 15 ლაიქზე და გამოვა შემდეგი ეპიზოდი და ამასობაში კიდევ ერთი ულტრა დავაგდეთ. დავწეროთ sell, ჩავყაროთ ნივთები და კრეითებიც ამოგვეწურა. მაგრამ ეს თუ არ გვეყო, კიდევ უნდა დავამატოთ. როგორც ხედავთ, ჯერჯერობით გვაქვს 4 960 000 და კიდევ 4000 გვჭირდება, რომ ავიღოთ 1 100 000. და ჯამში დაგვჭირდება 50,000-მდე. არა, 50,000-მდეც აღარ დაგვჭირდება.. ოკეი, აქედან რას დავაგდებთ ვნახოთ. ეს golden apple. აქ მინდოდა რომ რამე სეტი მიმეცა. მაგრამ როგორც მახსოვს არ დაააქცეპტა ტრეიდი. ოკეი, ტრეიდი არ მოვიდა, მაგრამ ჩვენ გავაგზავნოთ ახლა ამების გახსნა 32 diamond. პლუს 42,000. და ძალიან ცოტა ფული გვეკლია ეს 42,000 რომ მოგვემატა, გვეკლია სულ რაღაც 4,000 დოლარი რომ ავიღოთ. ასე რომ ახლა ეს სპაუნერში იქნება გაფარმული, მაგრამ ავედით. ავედით. თუ ცოტა დოლარები გვაკლდება. ვნახოთ. ბალტო. არა, 31 დოლარი დაგვაკლდა. 31 დოლარი. სიო ხალხო, ეგ არის დავდეთ ბალტოპ პირველი Warden Lands-ზე. საერთოდ არ მეგონა თუ ეს მოხდებოდა, იმიტომ რომ playtime მაქვს ერთი დღე და 5 საათი და სხვებს გაცილებით ჩემზე მეტი აქვს, მაგრამ ფულით მაგათზე მეტი ვარ. რატომ არ დარესეტდა ჯერჯერობით, არ ვიცი. დაველოდოთ, დაველოდოთ, ველოდებით, ველოდებით. ბალტოპ. ოკეი, ხალხო, კიდევ ვერ ავედით. ცოტა ხანი დაველოდოთ, რომ გამოვჩნდეთ ტოპ 1-ში. ჯერჯერობით ისევ ტოპ 1 ვარ. დაახლოებით ამ ვიდეოს გადაღებიდან გავიდა 3 საათი და ჯერჯერობით ისევ ტოპ 1-ში ვარ უფრო მეტი ფულით. კიდევ არ ავსულვართ. აქ მინდოდა რომ ცოტა მემაიმუნა და 1 დოლარით მინდოდა გამესწრო ამისთვის, ზუსტად 1 დოლარით. ასე რომ ფულს ურიცხავდი ლუქსონას, რადგან ჩემი თიმერი იყო. გადავურიცხეთ 30 დოლარიც. დავწერეთ ბალტოპ და გამოვჩნდით პირველ ადგილას. ძლივს. ძლივს ხალხო. მოკლედ მეგობრებო, ამ ფონით დაგემშვიდობებით ახლა. იმედია მოგეწონათ ვიდეო, აუცილებლად დაალაიქეთ და გამოიწერეთ ჩემი არხი. ავიდეთ 15 ლაიქზე და 50 გამომწერზე, რომ გავსტრიმო.